არის. რასთან დაკავშირებით იყო საუბარი? სტუმრად ვარ. შეხვედრას არ ესწრებოდი? არა, ნამდვილად არა. შემთხვევით გამოვიარე და სტუმრად ვარ. მე შენ წერილები გინდა? ეგრე თუ შენ დაგიტიო. გინდა დაგიტიო შენ? კი, კი. შენ დაგიტიო. ბიჭო, იგინი ხო? შეიძლება ერთი წუთით, გიორგი გიკელიძე ვარ გაზეთ გურია ნიუსიდან. რა შეხვედრა იყო? არაფერი შეხვედრა არ იყო. ბატონო? არაფერი. არაფერი შეხვედრა არ იყო? აბა აქ თემურ მოქია იყო მოსული ნაციონალური მოძრაობიდან. ეგეც მოგვეცი. სრულად აშალეთ ახლა თქვენ არ არის გვაბზო და აი არის გაღმადვაბზო. ამას წევინებ მე. იგი თინი გვამფერებია. ჩვენი რო ვარ წაღებული? აღარ იქნება. ბაჯა მოგვეცი ერთ აბა გაღმადვაბზო. გამოატკიარე და გამოანგე. აგერ შავია. ყველა მერე რა? გამაიღე მალავ 1 50 კალი გაიღას. მაგდენი მიკროკოორდინატორის ხო? და რასთან დაკავშირებითაა საუბარი? არჩევნებთან დაკავშირებით. არჩევნებთან დაკავშირებით. და საკრებულოს თავმჯდომარის მანქანით დადიხართ, ბატონო თემურ? საკრებულოს თავმჯდომარის მანქანით არ დავდივარ. აბა ეს მანქანა ხომ საკრებულოს თავმჯდომარე მოძრაობს? თავმჯდომარის მანქანა კი არა, მაგრამ საკრებულოს თავმჯდომარე თვითონ იყო ეხლა ამოსული, რაც სოფლის პროექტებთან დაკავშირებით და ჩვენ ამ მანქანას არ ვიყენებთ. 87 რასთან დაკავშირებით იყო შეხვედრა, ქალბატონო? მე ხო და მაგენი მოგვეცი. ვაუჩერებზე ველაპარაკე. რა ვაუჩერი არის? 1000 ლარიანი ვაუჩერი. 1000 ლარიანი ვაუჩერი იქნება? რა ვაუჩერებია, რო გითხრათ, არ შეიძლება ჩვენ? რა გინდა ბიჭო შეხედე რა ვაუჩერი არ იცი. ხო და გვანახეთ, შეიძლება. კი, წაგვაკითხე, მერე წავიკითხე. კი, იკითხე. და საკრებულოს თავმჯდომარე თუ ესწრებოდა ამ შეხვედრას? ესწრებოდა საკრებულოს თავმჯდომარე ამ შეხვედრას? ვახო, გამარჯობა, გიორგი ვარ გირგელიძე. ხო, გისმენ გიორგი. ვახო, რა მაინტერესებს დღეს საკრებულოს თავმჯდომარე ალეკო მამიაშვილი თუ მართავდა მოსახლეობასთან შეხვედრას რომელიმე სოფლებში? არა, გიორგი, არა, არ ყოფილა. არუ დღეს ალეკო მამიაშვილი არც ერთ სოფელში არ ყოფილა შეხვედრაზე, ხო? არა, არა.